მდინარე იორდანეს დასავლეთ სანაპიროზე ქასრლ ელ იაჰუჩი, რომელიც სიდიდით მესამე წმინდა ადგილია, 50 წელზე მეტია მომლოცველები ვერ მიდიან. 1967 წლის ექვსდღიანი ომის შემდეგ ათასობით ტანკსაწინააღმდეგო და ქვეითსაწინააღმდეგო ნაღმები დარჩა, ასევე ნაღმხაფანგები. ადგილისა და შვიდი ეკლესია ცნობილია იმით, რომ მათ იოანე ნათლისმცემელმა იესო მონათლა. Ეს ამიწაზე გამნაღვით სამუშაოებს 9 ქართველი სპეციალისტი ასრულებს იმისათვის, რომ ეს ადგილი სხვა წმინდა ადგილებს დაემსგავსოს და პილიგრიმებს მისვლის საშუალება მიეცეს. გიორგი ცხვიტავას და გიორგი ტიტვაძის რეპორტაჟი. ორმოცდაათ წელზე მეტია ჯერ კიდევ ბიზანტიის პერიოდში აშენებული ეკლესიები უდაბნოს მწველი მზის ქვეშ ნელ-ნელა იშლებიან. მიწა დამსკვდარია და გამომწვარი, ძირითადად ჩიტების ხმა ისმის. ქრისტიანებისთვის ეს წმინდა მიწაა. მორწმუნეებს წამთრომ, ეს არის ადგილი, სადაც იოანე ნათლისმცემელმა იესო მონათლა. სამოცდაშვიდი წლის შემდეგ, 50 წელიწადზე მეტია, ამ ადგილში კაციშვილს ფეხი არ დაუდგავს. ჩვენ ვართ პირველი მერცხლები, ვინც შემოვედით, ვინც გავწმინდეთ. მუშაობთ ამჟამად 9 ქართველი, 5 არაბი და რამოდენიმე ებრაელი. ტერიტორიაზე 7 ეკლესია: ბერძნული, ფრანცისკანული, ასირიული, კოპტური, რუსული, ეთიოპიური და რუმინული. კიდევ ერთი მიწის ნაკვეთი სომხეთს ეკუთვნის, თუმცა აქ არაფერია აშენებული. ტაძრებამდე პილიგრიმები ვერ მიდიან. ირგვლივ ნაღმების არსებობის შესახებ გამაფრთხილებელი ნიშნებია. მხოლოდ ერთი მონაკვეთია მომლოცველებისთვის ხელმისაწვდომი, სადაც მდინარემდე მისვლა შეუძლიათ. ეს ზოლიც მხოლოდ 2000-იანი წლების დასაწყისში გაინახმა. ტერიტორია კი 1967 წელს, ექვსდღიანი ომის დროს, ისრაელის თავდაცვის ძალებმა დანაღმეს. ჩვენ ახლა ერთ-ერთ ეზოში ვართ, უპროსწორად ფრანცისკანული ეკლესიის ბაღში. ჩვენ გავწმინდეთ ეს ტერიტორია. როდესაც ვამბობ გავწმინდეთ, გულისხმობ იმას, რომ აქ იყო ეგრეთ წოდებული ნაღმხაფანგები, აუფეთქებელი საბრძოლო მასალა, უამრავი მეტალი და ნაღმები. ჩვენ გავწმინდეთ ყოველი სანტიმეტრი. კომპანია, რომელიც ამ სამუშაოს ახორციელებს, ჰალო ტრასტია, ხოლო გამნაღმველები ქართველები, საკუთარი საქმის ექსპერტები. ისინი მუშაობენ ამ ტერიტორიებზე, პირდაპირი შეხება აქვთ ნაღმებთან და რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს უსაფრთხოების გამოწვევაა. შეგრძნება იმისა, რომ ეს წმინდა ადგილი გაწმენდილია და უამრავი ადამიანი დაბრუნდება აქ და გამოიყენებს ამ ბაღებს, დიდებულია. შემდეგ თვეში გაწმენდილი იქნება ყველა ეზო და დაიწყება ხელახალი აღორძინება. ეს ადგილი დაემსგავსება სხვა წმინდა ადგილებს და დაიბრუნებს ძველ სიდიადეს. განაღმითი სამუშაოები ინტენსიურად მიმდინარეობს. მას ბრიტანული ჰუმანიტარული ორგანიზაცია ჰალო ტრასტი ახორციელებს, რომელმაც მხარეებს შორის მოლაპარაკებებისთვის დიდი სამუშაო ჩაატარა. Halo's team in the West Bank is based on Georgian miners. ჰალო უდიდესი ჰუმანიტარული განაღმითი ორგანიზაციაა მსოფლიოში.
2014 წლის აპრილიდან ოპერირებს დასავლეთ სანაპიროზე. გავწმინდეთ იორდანიული დანაღმულიველები. ჩვენ დავიწყეთ ქრისტიანებისთვის წმინდა მხარის გაწმენდა. აქამდე მომლოცველებისთვის ეს ტერიტორია ჩაკეტილი იყო ბევრი წლის განმავლობაში. 2011-დან დასავლეთ მხარის მცირე ნაწილი გაიხსნა, მაგრამ უდიდესი ნაწილი დაახლოებით 6000 კვადრატული კილომეტრი, 8 ტერიტორია ჯერ კიდევ დახურულია. გამნაღმველებად ქართველი ექსპერტები შეირჩნენ. 9-11 წლის წინ დაიწყო მუშაობა. რუსეთის აგრესიის შემდეგ საქართველოში ახორციელებდნენ განაღმით სამუშაოებს. მანამდე ნაღმებთან შეხება არც ერთს ჰქონია. ტერიტორიაზე საქართველოს არც მიწისნაკვეთი და არც ტაძარი აქვს საკუთარი. ქართველი სპეციალისტები მთელი წმინდა მიწის გამნაღმველები არიან. სწორედ მათი დამსახურებით უკვე მომავალ წლებში მომლოცველებს თავისუფლად შეეძლებათ გადაადგილებაც და განბანვაც. ერთი განაღმული ნაღმი ერთი ადამიანია, თქვათ ეს ერთი ბავშვია და ერთი ბავშვის სიცოცხლეა. დანარჩენი რთულია, ყველა ვარიანტი რთულია, ნაღმის პოვნა განაიმით ყოველთვის დაძაბული ხარ, შენ ფიქში ხარ, უნდა ამოიღო, უნდა განაღმო, არავითარ მოდუნება და შენ საქმე უნდა აკეთო ყველა ვარიანტი რა. როგორც იცით, განაღმა ძალიან ნელი ტემპით მიმდინარეობს რა, ამოდენა ეზოსთვის მითუმეტეს იმდენი შენობა დგას ირგვლივ. ფაქტიურად შიდა ეზო განაღმა 4-6 თვის განმავლობაში მერე შენობებში დაიწყეთ თავისი წესებით შესვლა. კი, ისე ხელუხლებები ბევრი რაღაცა დახვდა იქ. ყოველდილით ქართველი გამნაღმველები უძველეს ქალაქ იერიხონიდან გამოდიან და მდინარე იორდანის დასავლეთ სანაპიროზე ქასრ ელ-იაჰუდთან იკრიბებიან. ეს ტერიტორია დახურულია. სასაზღვრო ზოლს ჭიშკარი რამდენიმე ადგილზე აქვს, რომელსაც მხოლოდ ისრაელის თავდაცვის ძალების ჯარისკაცები აღებენ. გამთენიისას ჯერ სამხედროები ამოწმებენ ტერიტორიას, შემდეგ კი ბრიტანული ჰუმანიტარული ორგანიზაცია ჰალოტრასტის ქართველი თანამშრომლები შედიან. ჯერ პირველი ისე აღნიშნავ, აქ ვინც არის მოსული სამუშაოდ, ყველას აქვს რა თქმა უნდა სერიოზულ დონეზე ჰალოს ტრენინგი გავლილი. ჩვენ ყველანი ვიყავით უკვე ასე ვთქვათ ბექგრაუნდის მქონე, ვინც ჩამოვედით აქ სამუშაოდ. ანუ ყველას ჰქონდა ნამუშევარი საქართველოს პროექტში, სადაც მე თვითონაც დავიწყე მუშაობა, ყველას ჰქონდა აბსოლუტურად საკმაოდ მაღალი დონის ტრენინგი გავლილი, ყველას ჰქონდა პრაქტიკულად ნამუშევარი ნაღმებზე. და აი ამის შემდეგ იქნა შეჩევა ჯგუფების და ჩვენი საქართველოს მენეჯერის და ოპერაციების ოფიცრის მიერ შედგა ჯგუფები. თავდაპირველად 23 კაცი ჩამოვედით. როგორ არის იცით, ხან გავფართოვდებით, რაოდენობა გაიზრდება, ხან შემცირდებით. ეს არის იმის და მიხედვით, თუ რამხელა პროექტთან გვაქვს საქმე. ჯგუფის წევრების სიმამაცე ყოველდღიურად ვლინდება. აქ შეცდომა სიკვდილ სიცოცხლესთან ბრძოლაა. გამნაღმველს შეცდომის დაშვების უფლება არ აქვს, წმინდა მიწაზეც კი. გამნაღმველისთვის მარტო განაღმის ცოდნა არ არის საკმარისი, აუცილებელია სამეცნიერო განათლება ჰქონდეს, აი თუნდაც პირველადი დახმარების აღმოჩენა. აი ამიტომ ვართ ყველა ჯგუფში სერტიფიცირებული პარამედიკები, რომლებსაც შეგვიძლია უკვე პირველადი დახმარების აღმოჩენა და საჭიროების შემთხვევაში დანაღმულიველიდან ევაკუაციის ევაკუირება დაშავებულის. This for the to clean the mine. მე-6 წელია ქართველებთან ერთად ვცხოვრობ და ვმუშაობ. ძმები ვითვართ, მეხმარებიან და ვეხმარები. ამ ჯგუფში მუშაობა მართლაც საოცარია. ბევრი წელი ეს მიწები ცარიელი იყო და გაწმენდის შემდეგ ხალხი დაბრუნდა და ეს მართლაც ბედნიერებაა. ჯგუფში ყველას განსხვავებული ისტორია აქვს, თუმცა ყველასათვის საერთო მაინც განაღმა. ყველაზე უფროსი ალექსია, უმცროსი კი დავითი.
ორივე ხელით ახორციელებს განაღმის პროცესს. აქ ჩამოვედით 2014 წლის 4 მარტს. მას მე აქ ვართ. რა ვიცი, ვცდილობთ რომ გავასუფთავოთ წმინდა მეტის ტერიტორიები. Та митумедес ეკლესია მონასტრები რომელიც აქ მუშაობა იყო ჩემი ოცნებასავით. Ну, ძალიან გულთმინდოდა. მანამდე მინდოდა თავი გამანდებინა, მაგრამ რომ გამოჩნდა აქ სამუშაო, დავიწყე ისე. მომარა არც ერთი ქართული ეკლესია არ არის. ერე რა წმინდა მიწა სამაგიეროდ. ჩვენი გაკეთებული საქმე კიდე რა ვიცი, ისეთია რომ სამომავლო საქმეა ყოველ შემთხვევაში, გაიხსნება, ამუშავდება ხალხი ივლის ყველაზე დიდი ემოცია იყო, როდესაც შემოვედით და შემოვდგით ფეხი აქ იორდანეს სანაპიროა წმინდა მიწა. პირველებმა ჩვენ შემოვდგით 1967 წლიდან ფეხი აქ და დავიწყეთ გამნაღმვეთი სამუშაოები. სხვა გამნაღმველების მსგავსად თემურ მარწყიშვილი ამ პროფესიას 2008 წელს დაეუფლა. ის ტრაგიკულად ცნობილი სოფელი შინდისიდანაა. რუსული ნაღმებისგან ჯერ საკუთარი სოფელი გაწმინდა, შემდეგ კი სხვა პროექტებზე განაგრძო მუშაობა. საბერძნეთის ეკლესიის ეზოს ვამუშავებდით ებრაელი ჯარისკაცის ნეშტი, რომელიც შესაბამის სამსახურებს გადაეცა, გააკეთეს მისი გადასვენება და ეს იყო აი რომელმაც ნამდვილად სულ სხვანაირად იმოქმედა ჩემზე, რომელიც იყო აი აღმოჩენასავით იყო, რომ ამდენი ხნის დაკარგული ჯარისკაცის ნეშტის ფორმა უფრო მეტ სიამაყესაც და ყველაფერს წარმოადგენდა ჩემთვის რა. წელიწადზე მეტია ვარ აქ, ვმუშაობ ტრაქტორზე ოპერატორად და ვამუშავებთ მიწას, რომელიც სუფთავდება ნაღმისგან, რომელიც მერე დიმაინერი ახდენს მის გასუფთავებას. გიორგი ციკლაური აფხაზეთიდანაა, წმინდა მიწაზე ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით ამუშავებს მონაცემებს. ყოველდღიურად თავისი მაგნიტომეტრით გადაადგილდება და მიწის ყოველ სანტიმეტრს აკვირდება. მაგნიტომეტრით ნაღმებისგან გაწმენდილი ტერიტორიები მუშავდება და საეჭო ანდაც საფრთხის შემცველი ნივთის მონიშნა უკვე GPS-ით ხდება. ეს დეტექტორი არის თანამედროვე წარმოების, სადაც გერმანიაში აწარმოეს. კომპიუტერით არის და GPS-ით მუშაობს. და ჩემი აზრით ძალიან ხელსაყრელია დღევანდელი ამ დიდი ტერიტორიების უცებ სწრაფად განაღვისათვის. აი ეს ტერიტორიები, დარჩენილი ტერიტორიები მომავალში რაც გაიწმინდება ნაღმებისგან, ის ტერიტორიები იქნება ამ დეტექტორით გასუფთავებული. დღეს აქ არსებობს ჩვეულებრივი ვითარება, რომელიც შეიძლება მხოლოდ აქ იყოს, ქვეყანაში, სადაც უამრავი საფრთხეა და მათთან ერთად უამრავი ტურისტიც. ეს ტერიტორია ნაღმებისგან დაუფეთქებელი საბრძოლო მასალისგან უახლოეს მომავალში სწორედ ქართველი გამნაღველების დაუღალავი შრომის ხარჯზე გაიწმინდება. მსოფლიოს ქრისტიანებს კი მათთვის წმინდა მიწაზე მისვლა და მოლოცვა თამამად შეეძლებათ.